მადონა და კალბადონა როგორც ხედავთ უბრალოდ როგორც გესმით ჩვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში არაჩვეულებრივი ჩვენი ძმა მოსული ფანტასმაგორიული გიორგი წერეთელი როგორ ახარ ძმა მოგესალმებით მოგესალმებით ყველას ძალიან კარგად როგორც ჩემი დათუნა როსტომაშვილი ამბობს როგორც პოლში ლურსმანი არა ვღანღალე ძალიან კარგი ესე იგი მოიარე ცადამიწა ახალი იმიჯი ახალი ბედნიერება ახალი იმიჯმეი კერი კიდე რა თქმა უნდა ამის გარეშე არ არსებობ ხო და ამის გარეშე არ არსებობ და მომიყევი აი ამ გამვლელ ამბებიდან როგორ და რანაირად მიდიოდა შენი მდგომარეობა ნუ გამვლელ ამბებიდან შენ კარგად გახსოვს ბოლო ჩვენი ერთობლივი მომეჭრა თავი ერთობლივი პაესკაც ჰქონდა მანამდე კიდე ისრაელში ძალიან ბევრი კონცერტი ჩატარდა ამ პანდემიის შემდეგ რა თქმა უნდა ის კონცერტები რაც გაუქმდა ნელ-ნელა ეს ყველაფერი ჩატარდა ნუ ამ სიტუაციაში მე ცოტა ისეთი რთული პერიოდიც იყო უკრაინასთან დაკავშირებით და მე ძალიან დიდი აი ესეთი ერთგულება მინდა გამოვთქვა რომ აი არ მინდა რომ იყოს ომი რეალურად და მაგრამ ჩვენ მაინც ვაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა სხვა გამოსავალი არ გვაქვს მაინც უნდა ვიმღეროთ ასეა თუ ისეა და მაქსიმალურად მიუწოდოთ ხალხს პოზიტივისკენ და სიყვარულისკენ და სიმშვიდისკენ ესე რომ ვთქვა დანარჩენი რა ვიცი ღონისძიებები საქართველოში ძალიან ბევრი ხო ძალიან ბევრი კონცერტი რომელიც გაუქმებული იყო და იყო ამ ბოლო ღონისძიებაზე ჩვენ ერთადაც ვიყავით და მინდოდა სურპრიზი რომ ჩემს გვერდით გემღერავა მაგრამ ნუ რა რატომღაც ესეთი იყო და მე მინდა კიდევ ერთხელ ჩემს მალხაზის და ლიკას მიულოცო შვილის გაბედნიერება ძალიან გვიყვარს ისინი და რა ვიცი წარმატებები და წარმატებები ჯაზიდან ფანოღი არ ქვია ამას უფრო ქალაქური სიმღერები ქალაქური სიმღერებისკენ აი ეს გზა მითხარი ჯაზიდან ქალაქური სიმღერებისკენ ალბათ ხალხის სიყვარული მეტი არაფერი იმიტომ რომ მესმის ის მომენტი რომ ჯაზი ძალიან კარგია სამღელად მუსიკოსებისთვის და ეს არის ნუ მე არ დავარქმევდი ამას შეიძლება რაღაც გემოვნებას და რაღაც არა ეს არის რაღაცა ის რაც შენს ყურს სიამოვნებს და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან რთული მოსასმენიც და რთული აღსახმელიც ესე რომ ვთქვათ მაგრამ არსებობს ის მელოდიები რომელ მელოდიებზეც ჩვენ გავიზარდეთ ელემენტარულად რომელზეც ხორცილები ტარდება რომელზეც გვექეიფება ეხლა საქართველოს სადღეგრძელოს რომ ვიტყვით იქ fly with the moon ვერ დაიწყებ უნდა რა თქვა იმერლების იმერლობა კი არა და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა მე ის ქალაქური ჰანგები როგორც სისხამდილი და ბადით ხელში სათელან მღერიან მღერიან ძმა ბიჭები მღერიან ეგ ამბავი და მოკლედ უკვე ამ სტილის სიმღერები რა თქმა უნდა ძველი ძალიან ბევრია მაგრამ მე მაშინ გადავწყვიტე რამოდენიმე წლის წინ ადრე რომ შემეკმნა ახალი რაღაც ახალი სიყვარულზე და ნუ ასე თუ ისე მე ყოველთვის ვამბობდი და არაერთხელ მითხია რომ მეკითხებია გიორგი როგორ წერ სიმღერებს როგორ წერ ტექსტებს როგორ წერ მუსიკას მე იმას ვამბობ რომ ყველაფერი უკვე არის დაწერილი უბრალოდ ღმერთი ჩვენ გვირიგებს აი ამ სტროფებს კომპოზიტორებს თუ პოეტებს გვაძლევს აი მუზებს აი ამ მუზას გვაძლევს და აი ამ სტროფებს ჩვენ უკვე აი ესე კალმით წერთ და მე ის სიმღერა იქნება თუ ლექსი იქნება უყვარდებათ ხალხს და ეს არის ჭეშმარიტება და ეს არის სიყვარული ლექსი მე არ ავწერ ლექსი თვითონ მწერს თვითონ მწერს ხო ეგ ამბავია გიორგი ჩვენთან ცოცხალი შესრულებებია და პირველი მითხარი რას იგუგუნებ პირველი სანამ აი მე ვიცი რომ იგუგუნებ ძალიან კარგად მაგრამ მე მინდა მოვეფერო ჩვენს რამოდენიმე ქალაქს განსაკუთრებულ თბილისსაც და ბათუმსაც და ერთი ძველი გავიხსენო ის პერიოდი ის ახალგაზრდობის პერიოდი როდესაც ჯერ კიდე სანთლის შუქები ჰქონდა ხოლმე ის პერიოდი და ჩვენ ჯდებოდით ხოლმე და ამ სიმღერას მღეროდი ძალიან აქტუალური იყო ძალიან ქალაქური სიმღერა და დღეს რომ მოვდი უცბად რატომღაც გამახსენდა რა აი ამ სიმღერის მღერების და სიტყვების და მის სიმღერში შენც ამყვები იმიტომ რომ მე მგონი მარტო შენ კი არა მთელი საქართველო რომელიც ახლა ჩვენ გვისმენს კი მითხარი გიო ვინ გვისმენს ჩემი ლიკა დოლიძე, ჩვენი ლიკა დოლიძე. მე მინდა მოვიკითხო დიდი სიყვარულით, ჩემ ლიკას, ჩემ ალხაზის კიდევ ერთხელ ერთად მე და შენ. მაშ როგორ? მაშინ როგორ ერთად ხომ უნდა გვემღერა მათ კორცილში და მოდი ერთად ბედნიერი ვარ.
Вот, так что гилоцат, гилоцат, чему махо, чему лика, швилис габеднирებას და ღმერთმა აი სულ ბედნიერება, ბედნიერება და ძალიან გვიყვარხართ მე. ძალიან, ძალიან. აი ეს ტაში თქვენ გეკუთვნით, ჩემო ძილფასებო. აჰა. ჩემს ლიკონას, ჩემს მახოს და თავიანთ ოჯახში მატებას გაუმარჯოს ჩემო ძილფასებო. ჩვენ კიდე ერთი კაცი გვისმენს, არაჩვეულებრივი კაცი. კიდე ერთი კაცი, არაჩვეულებრივი, ბატონი დავით ეფრემაშვილი, რომელიც ნუ ძალიან ყურადღებით გვისმენს და ძალიან ყურადღებით არის მითუმეტეს ამ პერიოდში, იმიტომ რომ ხვალე ქალაქ სენაკში ხდება არაჩვეულებრივი ფაქტი ხდება, რომელიც აი ესე მე ცლად ვერ მოუყვები, მაგრამ მოკლედ ესე მოუყვები, რომ უკვე 50 წელიწადია ისრაელში არსებობს ანსამბლი შალვა. ანსამბლი შალვა უკვე ამდენი, ანუ არის დავით ეფრემაშვილის მამის სახელია შალვა ეფრემაშვილი, რომელიც ანუ საფუძველი ჩაეყარა სენაკში ამ ქორეოგრაფიულ ჯგუფს, სადაც რა თქმა უნდა დათოც იზრდებოდა. მერე დათო, როდესაც წავიდა ისრაელში, ჩამოაყალიბა იქ ანსამბლი შალვა, ქართული ქორეოგრაფიის ანსამბლი, სადაც ნუ ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწიეს, ძალიან ბევრი გრან-პრიები და ნუ მე ვერ ჩამოუყვევი და ვერ მოუთვლი რამხელა წოდებები აქვს მათ მიცემული და სენაკში ტარდება გეორგიადა. ყოველ წელიწად ისრაელში ტარდება გეორგიადა, ესეთი ღონისძიება, სადაც არის ქართული ცეკვები და სადაც ყოველთვის ქართველი მომღერლების ვართ მიცემული და უკვე ბოლო 10 წლის განმავლობაში აი ამ კონცერტის და ამ ღონისძიების ოფიციალური წამყვანი გახლავ ვარ მე. შენგენაცვალე, რატო გიყვის, რატო არ გიყვის? ხო, დიდი მადლობა დავიცა შენ. ну თქვენ ვერ წარმოიდგენთ, ეს არის რამხელა ემოცია, როდესაც დაინახავ, რომ იქაური ებრაელი ბავშვები ცეკავენ ქართულ ცეკვებს. აუ რა მაგარი. ისე ძალიან მაგრად და აი პირველად ხდება ესეთი ფაქტი, როდესაც ტარდება სენაკში, ტარდება ესე იგი ხვალე და 28-ში ტარდება არტ ჰოლში, ჩვენთან აქ თბილისში, კი ორ ქალაქში, ანუ სენაკში, საიდანაც დაიწყო, სადაც დაიბადა შალვა ეფრემაშვილი და აქ ტარდება 28-ში, სადაც მონაწილეობას ღებულობენ ძალიან ბევრი მომღერალი, მათ შორის მეც, მათ შორის შენც და ძალიან მე დამიძახე და მე მოვა შვილი, ჩემი ხატია ჩიტანავა, ტატო გოდერძიშვილი, რა ვიცი, ელაშვილი, ჩვენი მარიამი. კი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ხა არ მინდა ყველა ჩამოვდო, ვინმე არ გამორჩესმე. ხო, მოკლედ ყველას ვენაცვალე და მე სხვათაშორის მინდა ისიც აღვნიშნო, რომ ამ კონცერტზე არის, ანუ დასწრება ამ კონცერტზე გახადეს ისე დავითმა გადაწყვიტა, რომ იყოს სრულიად უფასო. სხვათაშორის და ყველა მსურველ შეუძლია ესე მოვიდეს და დაესწროს და ნახოს თუ როგორ ცეკვავენ ებრაელი ბავშვები ქართულ ცეკვას საქართველოში. ძალიან მაგარია. და ეს რა თქმა უნდა ჩემი დავით ეფრამაშვილის დამსახურება. ჩემო დათო, ეს აპლოდისმენტები შენ თუ კი გვისმენ, აი გიორგი წერეთელმა ადი და შენი სახელი. ეს ძალიან დიდი მეგობრობის და ძალიან დიდი ძმობის ამბავია. ჩემო გიორგი, კიდე გველოდება ჩვენ ცოცხალი შესრულება, როგორც ვიცი მე, ტანით გრძნობ. რა თქმა უნდა, ერთის გამოვჭა, დამავიწყდა ხოლმე. აური იყოს. საკუთარი გამოვჭება ხოლმე რა. მინდა ისის აღნიშნო და ვიამაყო იმით, რომ რესტორანი სამი საუკუნე არის ამ ღონისძიების სპონსორი. აი მაგას ვენაცვალე. რა თქმა უნდა, და მადლობა რესტორან სამ საუკუნეს, ესე რომ თქვა, რომ შეძლო ეს გაა. ნამდვილად მადლობა რესტორან სამ საუკუნეს. ხათაშორის არ ვიტყვი სად ვიყავით ესა გასტროლებზე მე და გიორგი არ ვამბობ სად ვიყავით და მოგვიტანეს სულ ესეთი სუფრა გაშალეს რა და ბიჭო ახლა ჩვენ ქართველები ვართ აქედან იქიდან და ხორცი არ არის კაცო ხორცი არ არის ხორცი არ არის ხორცი რა ბიჭო რა და ამოვიდა გიორგის ხელში და იძახის წავედ ახლა ჩავედ საქართველოში ჩავედით ჩემთან და მე თუ მარტო ხორცი არ გაჭამოთ დედას მიცა ეგ ამოვი მარტო ხორცი უნდა შემოვიდა გიო შენ გენაცვალე მოდი უნდა დავაპრემიეროთ ახლა სიმღერა რომელიც მართლა რა ვიცი მე მენანები გასაშვებად მაგრამ რა ვქნა ახალი სიმღერა ცხელცხელი, აი ესეთი საგუგუნო, რომელსაც ქვია ჰავლაბარ. ჰავლაბარ, ხო, კი. იავოლ. ნუ ამ სიმღერის ისტორია რაღაც ძალიან გასაოცარი არ არის იმხრივ, იმიტომ რომ ამ ბოლო პერიოდში TikTok-ზე და ყველგან გაჩნდა ესეთი ძველი სომხური სიმღერის მოტივები, ჰავლაბარო ძუნე არის, რომელსაც თემა ქალაქმა აიტაცა ეს ყველაფერი. ნუ რა თქმა უნდა, მეც რომ ეს მელოდია მომხდა, ეს არის ძველი ქალაქური მელოდია.
მელოდია, რომელზეც სომხები ზღეროდნენ, ქართველები ზღეროდნენ და რაღაცა ისეთი როგორც შაირის ვარიანტი მელოდია და უცბად რა თქმა უნდა როგორც ყოველთვის კალამი და რაღაც ამ მელოდიამ მომცა იმის თემა, რომ დამეწერა ესეთი სახუმარო ტექსტი ლამაზი. როდესაც დავწერე რა თქმა უნდა გავედი ჩემთან მიმღერე, ბიჭებს მოვასმენე, ყველაფერი ყველას რა თქმა უნდა მოეწონა და ყველაზე კარგი იყო ის მომენტი, რომ მე ამ შემთხვევაში უკვე აღარ, ანუ რაღაცა ნაწილი სომხური თემაც გავაკეთე და ნაწილი კიდე რაღაცა ძირითადად არის რა თქმა უნდა ქართული. ამასობაში ჩემი არჯომა სარქისიანი, შენიცი, ჩემი დიდი მუსიკოსი, Art Music Band-ის ხელმძღვანელი, რომელიც ჩემთან არის და მუშაობს უკვე ამდენი ხანია, კარგი ლამაზი არანჟირება გააკეთა, შექმნა, მის სტუდიაში მოხდა სხვათაშორის ჩაწერა ამ სიმღერის და აი ესე სახუმარო სიმღერა ჩავწერეთ, რა თქმა უნდა და რა ვიცი, ვინც მოისმინა, ყველას მოეწონა და თუ ხალხს მოწონ, ესე იგი რადიო არ დაიდარდოშიც უნდა გავიდეს და გაჟღერდეს ეს სიმღერა. უნდა ჰაგუგუნდეს უნდა აგუგუნდეს და მეც და გიორგიმ და შენს გადავწყვიტეთ, რომ აი ესე ხალხს ვაჩუქოთ ეს სიმღერა და მე მგონი კიდევ ერთი ქალაქური ლამაზი სიმღერა შეემატება, საქეიბო სიმღერა. საღადაო, საღადაო, ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს სიმღერა არა, ეს არის ნამდვილად იუმორისტული სიმღერა, მაგრამ ამასობაში ნამდვილად გამოყოფს იმ ჩვენ ქალაქურ რაღაც ადატესებს და გაუხარდება მე მგონი ყველა თბილისის თბილისელებს. კი ბატონო, გიორგი. გასაკუთრებით მინდა აღნიშნო ჩემ ჯორჯი და ჯონის, რომლებსაც ახლა დამირეკეს ჩემი მეგობრები არიან და ესეთი ქალაქური ევასებად არის სიმღერა. კარგია მერე, კარგია. ქალაქელ კაც, ყველა ქალაქური სიმღერა. ყველა ქალაქური უნდა იყოს, ხო? აი ეგრე. ჩემს გიორგი წერეთელს გაუმარჯოს ეს ტაში შენსმაო. დიდი მადლობა. წარმატებები, იხარე, იმრავლე, იბედნიერე. ერთ ისე გაგიმარჯოს, მეორე რომ არ დაგჭირო, ვერ მოდი, საკახელებმა ისე. ო, შეგენაცვალე. წავიდე. ბატონებო და ქალბატონებო, გემშვიდობებით, მე გემშვიდობებით ზეგდილამდე, გიორგი კი რა ვიცი, ყოველთვის გელოდება თავისთან. შემდეგ პრემიერამდე. კი ბატონო, თავისთან გელოდება. და ჩემთან რა თქმა უნდა გელოდება. კი ბატონო. დიდი მადლობა. აბა! მაგრამ გემრიელა და ჯიგრულა, წევი და კუკონი.